check the mic and make sure it sound right, boy. Ar chatvalot ro ragatsa nichi unda khondet ro esa tu is protpesi airchchiot. Aravis ar utkoms ro es shesadzlebelia moklet. Rogor igeben saitul gadaqvetilebos ra unda gaaketon. Bor unda tsarmoidgino sheni tavi am kompaniashi miwalda rasats minda imas gaaketeb. Anu rasats minda ver gaaketeb ekhla es. Biznesi ar gaagishobs da anu ar relevanturi ikneba ra ragatsebi da ar vaatsvalebdi chem taws rogorts ragats tavis droze vaatsvalet. Am flows gaaqvebodi. HV ar unda sheitano shen tavshi. Mere daiqo fikri ro es ar მაინტერესებს. ура, მადლობა ამ კითხვისთვის, მაგრამ ესე კრეატივს რას გულისხმობდა, რომ დაეტოვებინა, ეგეც კაი იქნებოდა. სალამ მეგობრებო, მე ვარ მარიამ გაგუა. ეს არის Fenectech Studios არხი. ჩვენ ახსებს საუბრობთ კარიერულ განვითარებაზე და ტექნოლოგიებზე. დღეს უმრავ გვყავს მარიამ ხვედელიძე, საქართველოს ბანკის Mobile Banking-ის პროდუქტ ოუნერი. მარიამი დღეს რჩევებს მოგცემთ იმის შესახებ, თუ როგორ შეგიძლიათ რომ გახდეთ პროდუქტ ოუნერი და რა გზა უნდა გაიაროთ იმისათვის, რომ ამ პროფესიით დასაქმდეთ საქართველოში თუ საზღვარგარეთ. მადლობა საქართველოს ბანკს ჩვენი არხის მხარდაჭერისთვის და დავიწყოთ. მარიამ, უღრმეს მადლობა ჩვენი სტუმრობისთვის. მოდის დავიწყოს თუ თავიდან და მოგვიყევი, ვინ არის მარიამი და რა საკეთებს საქართველოს ბანკში. ამჟამად როგორც ახსენეო, არ საქართველოს ბანკში პროდუქტების განვითარების მიმართულებაში, ნუ პრინციპში ერთად მოღვაწეობთ ამ შემთხვევაში. პროდუქტ ოუნერის პოზიცია არის ესეთი და M-Bank-ის მიმართულებით ვმუშაობ M-Bank-ის team-თან ერთად. თვითონ პროდუქტ მენეჯმენტში საკმაოდ დიდი ხანია ვარ, უკვე დაახლოებით 5 წელია. და ну ეს სხვადასხვა პოზიციები ერქვა რა, ამ ყველაფერს პროდუქტების განვითარების სპეციალისტი, პროექტ მენეჯერი და ну მოკლედ ესე საბოლოოდ ტრანსფორმირდა ამ agile სამყაროში ეს სახელწოდება პროდუქტ ოუნერად. შენიერი. მარიამ, რომ მოგვიყვე, რას ნიშნავს პროდუქტ ოუნერის პროფესია? ახსენე რა ციფრულ ტექნოლოგიებთან გაგშეხება, ტექნოლოგიებთან ახლოს გაგშეხება, მაგრამ აი უფრო კონკრეტულად როგორ ხარ პროდუქტ ოუნერი, რას აკეთებს კომპანიაში? ხო, ანუ ერთ პატარა შესავალს გავაკეთებ, სანამ ესეთ პროდუქტ ოუნერის დეფინიციაზე გადავალთ, რომ პროდუქტ მენეჯმენტი ესე სხვადასხვა დროს, სხვადასხვა ესეთი პროექტების მართვაში, სხვადასხვანაირად არის აღქმული. ზოგან შეიძლება ერქვას მართლა პროექტ მენეჯერი, პროდუქტების მენეჯერი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. უბრალოდ ხა თანამედროვე სამყაროში, როდესაც ესე agile მიდგომებით ხდება უკვე პროექტების მართვა, კერძოდ კი ჩვენ ახლა აქტიურად საქართველოში დანერგილი არის Scrum framework-ი. ჩამოყალიბდა როლი ამ Scrum team-ში პროდუქტ ოუნერის. პროდუქტ ოუნერის ერთადი ფუნქციები რა არის? ანუ ესეთი Scrum guide-ში განსაზღვრების დონეზეც რო ვთქვა, ეს ძალიან კაფიოთ არის ჩამოყალიბებული, რომ პირველი მოვალეობა არის პროდუქტის value-ის მაქსიმიზება. ეს მაქსიმიზება მოიაზრება როგორც end user-ებისთვის, customer-ებისთვის და stakeholder-ების, ვინც კი შეიძლება ბიზნესის მხარეს, კომპანიის მხარეს დაინტერესებულები იყვნენ. ანუ აქ შემოდის აი ეს თავარი მამოძრავებელი value-ის მაქსიმიზაცია. ამის შემდეგ მოდის ყველაზე ესეთი მნიშვნელოვანი, შეიძლება skill-ის პროდუქტ ოუნერის შეიძლება ვთქვათ, რომ vision-ი გააჩნდეს, საით უნდა წავიდეს პროდუქტი. ეს vision-ი არ არის მარტო ესეთი პერსონალური ჩამოყალიბებული ხედვები ბიზნესის და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა ამაზე, ანუ ბაზისი ერთი არის, ყველა ბიზნეს ერთი და იგივე რაღაც უნდა და მოკლედ ერთნაირი მექანიზმით ფუნქციონირებს. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია ემთხოვდეს ეს ხედვა პროდუქტის განვითარების ბიზნესის მიზნებს, კომპანიის მიზნებს და რაღაცა შეგრძნება ჰქონდეთ ბაზარზე რა სიტუაციაა, რა კატეგორიის მომხმარებელია და ვისთვის მუშაობ ამ ყველაფერს. აი როცა ხა ბიზნეს რეალურ ცხოვრებაში რო გადმოვიტანოთ, ეს კომპანიებში არის ისე, რომ ნუ აი დიდ კომპანიებში მეტუმეტეს ძალიან ბევრი stakeholder-ია, ძალიან ბევრი დაინტერესებული მხარე არის. შეიძლება იყოს stakeholder-ი ვახსნათ ორი. ხო, ანუ stakeholder-ი არის რაღაცა, ანუ დაინტერესებული მხარე, რომელსაც უნდა პირობითად რაღაც პროდუქტზე თუ მუშაობს, თქვათ აი სესხებზე ვინც მუშაობს, ესე რომ ვთქვათ, სესხების აქტიურად გაყიდვა მოხდეს რაღაც mobile bank-ის მეშვეობით და ასე შემდეგ. ანუ ყველას აქვს თავისი ინტერესი. ეს შეიძლება იყოს რაღაცა ბანკის უსაფრთხოების პოლიტიკაც და ანუ იქ უფრო მეტად უნდოდეთ ამ დეპარტამენტის წარმომადგენლებს, რომ მომხმარებელი უსაფრთხოდ გრძნობდეს თავს, როცა ეპირობითად ფინანსურ ოპერაციებს ასრულებს. ანუ ძალიან ბევრნაირი ესეთი ნიდები არსებობს. stakeholder-ები სხვადასხვანაირები არიან, ასევე product owners და ზოგადად team-ში და ასე შემდეგ ძალიან ბევრი იდეა ყალიბდება. ეს იდეები ძირითადად რაღაც insight-ებს ეფუძნება, რომ ანუ ყოველთვის არსებობს რაღაც პრობლემა, რისი მოგვარებაც უნდა გინდოდეს რა. ანუ ესე არ არის, რომ რაღაც ისეთი რაღაც პირობითად მოვ
mobile bank-ში გავაკეთო, აი არაფერ კავშირში რო არის. ხანუ არაფერ კავშირში, მასაც შეიძლება ითქვას, ნუ სხვა მიზნებს ატარებდეს, რა, მაგრამ კონკრეტულად რაღაც მიზანი უნდა გააჩნდეს, რასაც არ გინდა აკეთებდე, ხო? და ანუ ეს ბევრ ვინაიდან ი რაღაცა იყრის თავს ეს ბევრი ნიდი, ინსაიტი და ასე შემდეგ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პროდუქტ ოუნერმა სწორად აი ფოკუსი გაასწოროს ამ ყველაფერზე. ფოკუსის გასწორებას გულისხმობ, რომ ეს მოდე საით უნდა წავიდეს პროდუქტი და რა ნიდებს აკმაყოფილებს. ამის შემდეგ შემოდეს უკვე პროდუქტ ოუნერის როლში არის პრიორიტეტიზაცია. ანუ ეს აიტემები არსებობს, იდეები, ნუ კონკრეტულად შეიძლება ზოგი დამუშავებული იყოს ასე შემდეგ, ძალიან მნიშვნელოვანია პროდუქტ ოუნერმა გადაწყვიტოს რა თანმიმდევრობით როგორ უნდა გააკეთდეს, აი როდის რა არის საჭირო რა. აი აქ ხშირად ხმარობთ ხოლმე სხვადასხვა შეფასების მეთოდებს პრიორიტეტიზაციის და ერთი არის ესეთი CD3 cost of delay-ის ეძახით, ან რომელიც გეუბნება ესეთ მარტივ რაღაცას, რომ ეხლა რო არ გააკეთო ეს პროდუქტი, რა ზარალს მიიღებ. და მე უკვე ხვდები, რომ ანუ რომელიც უფრო დიდ ზარალს მოგაყენებს, გირჩევნია უფრო მალე გააკეთო და ანუ მოკლედ პრიორიტეტიზაციის სხვადასხვა მეთოდები არის. ანუ მნიშვნელოვანია ესეთი ორდერინგის მიანიჭო ამ ყველაფერს რა. Ну, ამის შემდეგ არის, რომ ეს პროდუქტ ოუნერი რაშრობა, რომ აირჩევს კონკრეტულ ყოთ იდეას, ინსაიტს, რასაც დააპრიორიტეტებს და ანუ ამაზე ხდება უკვე რაღაცა თიმთან ერთად, სხვადასხვა საპორტივ დეპარტამენტებთან კონცეფციის დამუშავება და სკოუპის ჩამოყალიბება. სკოუპი ნიშნავს ის, რომ რა არის შინაარსი ამ ყველაფრის, ხო? ანუ რა უნდა გაკეთდეს, რას ემსახურება. და ანუ ამის შემდეგ ხდება უკვე იქ რაღაცა ფიჩერების ჩამოწერა და ეს რასაც ვეძახით უკვე user stories, user journey, user flows გადმოთარგმნას უკვე სამუშაო პროცესში, რომ მომხმარებელი როგორ ინტერაქციაში არის პროდუქტი, როგორ მოიხმარს ჩემ პროდუქტს რა და ანუ რის რას უნდა თავაზობდე ამ ყველა ამ მოხმარების დროს. ხო, ანუ აქ ესეთი აი ყველაზე თავში რაც ალბათ პროდუქტ ოუნერებს უნდა გქონდეს ხოლმე და ეს რაღაცა 3-4 კითხვა არის, რომ აი რისი მოგვარება გვინდა ალბათ საბოლოო ჯამში, აი არ უნდა აუცილებლად მაგ რაღაცას, იმიტომ რომ ძალიან დიდი ცდუნებაა ხოლმე, რომ იქ რაღაც ჩვენს პროდუქტ ოუნერებს, იქ დიზაინერებს გაგვეხსნება და აი ისე ფიჩერებს შემოვიტანთ, რომ აი რაღაცა აი ვაუ და გგონია, რომ აი რა მაგარი რა მოვიფიქრეთ, ღამე წავიღეთ, ვიფიქრეთ დილით რაღაცა და რეალურად ბაზარს საერთოდ აი არ ადარებს ეს რაღაც, ანუ ძალიან ბეიზიკ ნიდი აქვს რა, ხედა სულ სხვა სეგმენტი ყავს, აი შენ იქ ინოვაციურობა რა იმ მომენტში, რომ ის ბეიზიკ ნიდი რაც არის, ინოვაციურობა სულ კონტექსტში არ ვამბობ, აი რაღაც ისეთი რა, რაც ძალიან ისეთი სეგმენტური არის რა, რაღაცა ცოტა ადამიანზეა გათვლილი და უფრო მარკეტინგული იმიჯური მიზნები აქვს ამ ყველაფერს რა. ანუ ძალიან უნდა აი რასაც ვამბობ ეგ არის, რომ აი მიზანი უნდა იყოს საკაფიო რა, თითოეული ფიჩერი რას ემსახურება და აი როგორც ვახსენე, ვინ არის ჩვენი მომხმარებელი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მარიამ, როგორც ახსენე, პროდუქტ ოუნერის როლი არის საკმაოდ ისეთი კომპლექსური როლი ორგანიზაციაში და ამისთვის საჭიროა რაღაც უნარჩვევები, გარდა რაღაცების ცოდნისა. და აი როგ გითხრა რა უნარჩვევები და როგორი ხასიათი და ქარაქტერი უნდა ქონდეს პროდუქტ ოუნერს იმისაც, რომ წარმატებული პროდუქტები შექმნას? ხო, ანუ ძალიან ესეთია ხოლმე დეფინიცია არის ხოლმე პროდუქტ ოუნერზე, რომ არას თქმა უნდა შეეცვლოს. ანუ და ძალიან სწორი რაღაც არის რა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი იმიდან გიტევენ მოკლედ და გიტევენ ცუდი კონტექსტში არ ვამბობ რა. ანუ ბევრი იდეა არის და ყოველას უნდა რომ პირველი იყოს ეს ადგილზე და ეს გაკეთდეს, ეს გაკეთდეს, ეს გაკეთდეს. ყოველას თავისი იდეა ჰქონია ყოველას. ხო, რა თქმა უნდა, ე ბუნებრივია მოლობა ხოლმე. ანუ ძალიან ახლა მნიშვნელოვანია, რომ აი არას თქმა შეძლო და არას თქმა ისე შეძლო, რომ აი რაღაცა ნაწყენი და რაღაცა ესეთი შეურაცხყოფილი არ დატოვო ეს ადამიანი, რომ შენ იდეა არ ვარგა და ასე შემდეგ რა. და ეს ყველაფერი მოდის იმასთან ისე, რომ აი როცა გჯერა უკვე შენ რაღაცის, როდესაც აი იმ პრიორიტეტიზაციაში მყარად ხარ შენ თავთან, მე უფრო კომუნიკაცია ადვილდება რა სტეიკჰოლდერებთან. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი გჯეროდეს, რასაც აკეთებ და რისთვის აკეთებ და ამას გჯეროდეს ის არ არის, ანუ გუმანი აუცილებლად უნდა ქონდეს, იმიტომ რომ ეგ ერთადერთი რაღაცა არის, ალბათ აი რაღაცა რაც მოტივაციებს გიჩენს ხოლმე პროდუქტ ოუნერს, რომ აი გჯერა რა, რაღაცა აი კარგ რაღაცას აკეთებ რა. და ანუ ეს როგორ ეძა გადავდოთ, ამას გამყარება აქვს, როგორც თქვი, ძალიან ესეთი დატის კუთხით, მომგებიანობის კუთხით და ასე შემდეგ, ასე შემდეგ რა. რომელსაც აი სწორი კომუნიკაცია სჭირდება და ანუ იქ რაღაცა სკილები რომ მოლაპარაკებს, რომ აი აუხსნა ადამიანს, რომ რატო არის ეს ახლა მნიშვნელოვანი და
შენი განაც უდი არის შენი ის, მაგრამ შეიძლება სხვა დროს უფრო ჯობდეს, ან რაღაცა მსგავსი რაღაცა მივაწოდოთ რა. ანუ ეს არის ერთ-ერთი როი რაღაცა არ ნაწყენი არ დატოვო, მოკლედ სხვა ადამიანები და რაღაცა არასთქმა შეძლო და ეს მნიშვნელოვანი არის, რომ აი თიმთან ჩემი აზრით ყველაზე ისეთი არის ხოლმე, რომ აი როლი არის ხო ეს სკრამშიც გაჩენილი არის, ჩვეულებრივი როლია როგორც დეველოპერის და ანუ აქ ლეველების დონეზე არ განსხვავდება რა. მიუხედავთ იმისა, რომ შენ შეიძლება უფრო მეტი ცოდნა გქონდეს და უფრო მეტი შეხება გარესამყაროსთან რა, ანუ უფრო მეტი იუზერებთან, უფრო მეტი ინსაიტებს იღებდე და ხო, ანუ ერთ დონეზე ხარ, ანუ ეს ერთ დონეზე გამოიხატება იმ კუთხით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი პროდუქტ ოუნერმა ისეთი როლი შექმნას თიმში, რომ ყოველას ისე ადარდებდეს პროდუქტი და ისე ნერვიულობდეს, ის დედლაინი იქნება თუ რაღაცა გაფუჭდება რა, როგორც თვითონ ნერვიულობს რა, ანუ ყოველას ერთნაირად ადარდებდეს თიმში ეს პროდუქტის ბედი და აი რაღაცა ქუჩაში რო გახვალდა ეს ჯობია და ის ჯობია, რომ ამაზე რაღაცა მე გული მწყდება ხოლმე, ან ავენთები ვა რა კაია რაღაცა, ანუ მასე უნდა ქონდეს თიმის ყველა წევრსაც რა, და ალბათ ეგ არის, რომ ძალიან დაელაინებულები ვიყოთ თიმის ყველა წევრთან და ის სწორად მივაწოდოთ, სწორი კომუნიკაცია გქონდეს რას რატო ვაკეთებთ და რო რაღაცა ყველა ერთ რაღაც პროდუქტზე ვმუშაობთ და იქ რაღაცა ვიღაცას ეს სკილი აქვს განვითარებული, დიზაინერს, დეველოპერს ეს და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ანუ ალბათ ეგ არის, რომ ერთი ან გუნდურობის აღქმა შემოიტანოს თიმში და ეგ გუნდურობის აღქმა და ეგ არის, რომ ერთნაირად ანაღულებდეს ხალხს ის ბრაზაც მუშაობს. ანუ რომ შევაჯამოთ ფაქტიურად, გამოყოფდი, არასთქმა უნდა შეეძლოს, უნდა იყოს პოლიტკორექტული იმ ნაწილში, რომ ვიღაცა სტეიკჰოლდერი თუ იუზერს არასდრო ეტყვის, რომ გული არ დაწყვიტოს და დაანახოს შეიძლება საოფშენი ჯობდეს. და გუნდურობის შეგრძნება უნდა გააჩინოს და გააყვიოს ან კი იდენტიფიცირებას როცა უკეთებ შენ რაღაცას რო ხმნი რა, რაღაცა შეგონია რომ შენი ხელწერა ამას დაემჩნევა და ანუ ეს ორგანიზაციის დონეზეც უკვე აღქმულია და ანუ ესეთი კომუნიკაცია აქვს რა ორგანიზაციასაც მოკლედ რა შენთან და ასევე თვითონ პროდუქტ ოუნერის როლიც ძალიან მნიშვნელოვანია ამაში. ან ჩემს ეგ არის საზომი რა გუნდურობის, რომ ვიღაცები ისე ნერვიულობდნენ, ანუ კონკრეტულად ერთ პირები არ ნერვიულობდნენ რა, ყველა ნერვიულობდეს რა, ან ყველაფერზე თუ სანერვიულო და ცალ უხარობდეთ კიდეც ხო? გახარება ძალიან მარტივია ხოლმე ყველას. მარიამ, სად შეიძლება პროდუქტ ოუნერის პროფესიის შესწავლა? წიგნი იქნება ეს კურსი თუ უნივერსიტეტი, რომ რაც შენი გამოცდილებით იცი როგორ ჩიო? ხო, ну ძალიან ისე ჩემი გამოცდილება რაც არის, რომ ბიზნეს ადმინისტრირების ფაკულტეტზე სწავლობდი და ნუ არც ვიცოდი ზოგადად როგორ თქვი ეს პროდუქტ ოუნერის პროფესია არსებობდა, ეს ტექნიკური ცოდნა მოკლედ ნუ ესე არ გესაჭიროება რომ კოდი წერო იქ და რაღაცები პირობითაც უნდა UX დიზაინერი იყო, მაგრამ ჩემს შემთხვევაში გეხმარება მოკლედ რა თქმა უნდა რომ უკვე ამ ყველაფერში ერკვევი როგორ ფუნქციონირებს მოკლედ მაგას იაზრებ, ანუ ეს ცოდნა მე პრაქტიკაში მომივიდა რა, თუმცა რეალურად ამ რაღაცა skill set-ის გაანალიზება თუ რა გესაჭიროება და ასე შემდეგ, ძალიან ბევრი წყარო არის უკვე რა, რომ ანუ კონკრეტულად ადამიანებს უსმინოთ, აი ვინც ამ სფეროში მოღვაწეობენ და ამაზე ბევრი პლატფორმაც არსებობს, აი ეს რაღაცა community არის, product community Georgia Facebook ჯგუფი, სადაც ჩვენარი ადამიანები თავს იყრიან და იქ ერთმანეთს ცოდნას უზიარებთ და ნუ მოკლედ ეს რაღაც გაცვლები არის. ასევე არის რაღაც product tank-ი თბილისი, რომელიც ივენთების სერია, მსგავს ადამიანებთან შეგახვედრებთ და უკვე კონკრეტულ გამოცდილებებს მოგიყვებიან და კონკრეტულ რაღაც ესეთ რა გააკეთეს, რამ რა შედეგი მო, რა იმუშავა, რა არ იმუშავა და მოკლედ ამ ნაწილს ძალიან ისე დაგიფარავენ. რა შეიძლება ახლა ესეთი სახში რომ ვიჯდე და ანუ არაფერი გარე სამყაროსთან შეხება არ მქონდეს, ამ ივენთები არ არსებობდეს, ძალიან ის მარტივად დაწყებადი არის, რომ თუნდაც YouTube-ზე არ არის აუცილებელი აქ linda.com-ზე და skillshare-ზე, თუნდაც ანუ ბევრი ეს პლატფორმა თავს უყრის ხოლმე product design-ი როგორ უნდა დაიწყო, product development-ი და ამის საბაზისო კურსებიც არის რა. ანუ მთავარი მიზანი არის, რომ ეს ძირთად იმაში კონცეფციაში გაგარკვიოს რეალურად რა არის user journey, რა არის user flow, ანუ რას რატო ვაკეთებ მოკლედ და ეს ჩამოგიყალიბოს და ანუ ამის უკვე დარესერ რჩევას თქვენც აქტიურად შეგიძლიათ. რაც შეეხება ისეთი როგორ ვიფიქროთ პროდუქტ ოუნერმა და როგორ შევიცვალოთ ეს მაინდსეტი, ამაზე რამოდენიმე წიგნი მე პირადად რაც მიყვარს, ეგ არის ან პირველი ერთი არის Simon Sinek-ის ესე სტარუაი, ეგ რომელიც აი ყველაზე ვრცელდება, ანუ რა პროფესიაში სარგინდა არსებობდა, მოღვაწეობდა, ყველაზე ვრცელდება. მეორე თემაი რაც უფრო მეტად ესეთი პროდუქტ დეველოპმენტს
უკავშირდება სახელი უნდა გავიხსენო how to create products and services customers wants. ანუ ეს რეალურად უფრო ღრმად შლის, როგორ უნდა მიაქციო მოხმარებელს ყურადღება, როგორ უნდა უსმინო და საიდან უნდა დაიწყო რეალურად პროდუქტის განვითარება. ხო, ანუ სხვადასხვა წიგნები არის, აი ეს MVP-ზე არის Lean Startup-ი, რომელიც გვაჩვენებს რა არის ესეთი MVP და რა მხელა ექსპერიმენტები საშუალებას გაძლევს კომპანიაში და ეს მაინდსეტი მასე მოიწყო, რომ გინდა თუ არა ყველაფერი ერთბაშად გააკეთო და რაღაც მოიშორო და რაღაცა, ანუ არ არის ეს გამართლებული მეთოდი და ანუ ეს ციგნები მაგ მიმართულებით ფიქრში ძალიან ესე მეპირადად ამეხმარა. შენიერი საჯიშენებია. მარიამ, დაახლოებით რა სახელფასო მოლოდინი უნდა ჰქონდეს დამწყებ პროდუქტ ოუნერს და სად შეიძლება რომ ეს ხელფასი გაიზარდოს წლებთან? ხო, ანუ აი ესეთი აუცილებლობა არ არის რომ პირველი პოზიციას პროდუქტ ოუნერი ერქვას, იმიტომ რომ მართლა ყველა კომპანია შეიძლება იგივე საქმეს აკეთებდეს და სხვა პოზიცია ჰქონდეს, რა ანუ job description-ი ერთ და იგივე იყოს საბოლოო ჯამში. ამიტომ რაღაც შეიძლება ერქვას პროდუქტ მენეჯერი, რაღაცა digital agency-ში მუშაობდეს სხვა ბევრ კომპანიასთან, სხვადასხვა პროექტებზე, შეიძლება რაღაც კომპანიაში იყო, რომელიც Waterfall-ზე მუშაობს და პროდუქტების განვითარების სპეციალისტი ან ექსპერტი, ამ მსგავსი რაღაც title-ი გქონდეს, ანუ მნიშვნელოვანია, რომ პროდუქტებთან იყოს დაკავშირებული და ანუ არ არის გადამწყვეტი რა სახელი გერქმევა და საწყის ეტაპზე კიდე მithumedes, აი რაღაცა რას აკეთებ იქ და ანუ მოკლედ რა, ანუ ეგ ნაწილი არ უნდა დაგვაკომპლექსოს და არ უნდა შეგვიშალოს ეგ ნაწილი მაგან. თუმცა ეს საბოლოო ჯამში ერთიანად რო შევაჯამ, რომ ამ მიმართულებით ვინც იწყებს მუშაობას, ალბათ სახელფასო რეინჯი სადღაც 1500 ლარიდან დაიწყება და მერე უკვე იზრდება რაღაც ქართულ ბაზარზე შეიძლება 9000-მდე წავიდეს რა. თუმცა უცხოეთის გამოცდილებები, ესე პირდაპირ რო გითხრათ, არ ვიცი, ბოლომდე ეს სახელფასო რეინჯები ბოლომდე არ ვარ გათვითცნობიერებელი, თუმცა ესე ტოპ ტალიდან და ასე შემდეგ ვინც სხვადასხვა პროექტებზე მუშაობენ და რამოდენიმეს ვიცნობ, უკვე საათობრივი ანაზღაურება შემოდის ხოლმე და შეიძლება $30 იყოს საათში, $50 და ასე შემდეგ, უკვე ალბათ ის არის რა, ბევრ კომპანიაზე არის დამოკიდებული. მოდი ახლა გადავიდეთ დასაქმების ნაწილზე და თუ ვინმე უკვე დავაინტერესებთ იმითი, რომ დაიწყონ პროდუქტ ოუნერის როლის მორისერჩება და შესწავლა, როგორ უნდა მოემზადონ ადამიანები პირველი გასაუბრებისთვის, რა სურჩევ, CV-ში რა უნდა გავითვალისწინოთ? ხო, CV-ს ნაწილში ცოტა რთულია ახლა, რომ როცა პირველად იწყებ და აფიქსირო ესე გამოხატო შენი რაღაც მზაობა სურვილი. აი მაგან წელს ცოტა გამიჭირდება კომენტარის გაკეთება, მაგრამ როცა უკვე ფაქტში ახა ანუ მიხვედი მოკლედ გასაუბრებაზე, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი რა პოზიციაზეც მიდიხარ, რა პროდუქტზეც რეალურად უნდა იმუშაო, ეს კონდეს დარესერჩებული. რა ანუ დარესერჩებულში გულისხმობ, რომ აი ეგ თავარი კითხვებს რასაც ვსვამდით ხოლმე თავიდან ვერ ვამბობდით, რომ ანუ ეს რატო აქ დაკეთებული? ანუ ვის ამსახურებ? ანუ ვისთვის აქ ეს გაკეთებული და ეს რო ესე გააკეთეს, რატო გააკეთეს ეს? ესე ხო არ ჯობდა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ანუ ძალიან დიდი, ანუ ჩვენ ხო ესე ვართ რა, ანუ რეალობა რა გვაქვს კომპანიებში, რომ ეს სანთლით ვეძებთ, ყველა სტორზე ვკითხულობთ, Facebook-ზე ვკითხულობთ, ყველგან სადაც კი რამე ხელი მიგვიწყდება მომხმარებლის ფიდბექზე, რომ ვინ რა დაგვიწერა, რომ მე ეს რაღაცა ჩვენ თავში გაგვინათდეს, ან რაღაცა შეუცვალოთ და ასე შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე და რაღაცა ინსპირირებულები არიან ხოლმე ესეთი დამსაქმებლებიც, როცა უკვე კონკრეტულ პროდუქტზე უצყებ, როგორც user-ი ლაპარაკს. მე მახსოვს საქართველოს ბანკში რომ მოვედი, აი რაღაცა ნოუთებს ვაკეთებდი ხოლმე, რომ რა არ მომწონდა, რა არ მომწონდა, იმიტომ რომ ვიცოდი რომ შევეჩვეოდი რაღაცებს და მე ანუ ისე ეჩვევი, რომ რეალობის შეგრძნებას კარგავ რა, ანუ რა არის ცუდი და რა არის კარგი და ამიტომ ანუ გასაუბრებისთვის შემირჩევა იქნება, რომ რაღაცა ესე რეცენზიასავით გქონდეს პროდუქტის, ერთი რომ არსებული რა მდგომარეობა მოკლედ რა რისთვის არის გაკეთებული და რისი უკეთესად გაკეთება შეიძლება და თუ გაუმშღავნებთ სამომავლო ხედვას, რომ აი უფრო ესეთი კონკრეტულ ფიჩერების დონეზე არ გულისხმობ, ანუ საით შეიძლება წავიდეს რა ეს პროდუქტი, როგორ შეიძლება განვითარდეს, აი რაღაც ხედვაზე დაუწყებთ ლაპარაკს, ეგ ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი ფაქტორი იქნება ალბათ გასაუბრების დროს. ოკეი. ხო, ახსენე რომ ანუ ყველაზე ხშირად კითხვები მოდის სწორედ პროდუქტის მიმართულებით, რა მოგწონს, რა შეცვლიდი, რას განავითარებდი და ამ კითხვებზე მოსამზადებლად გეთახმები, რისერჩია საჭირო. თუმცა თუ გასაუბრებაზე ანუ მოპასუხეს რეჟიმში ვიყავი და ამ კითხვებზე პასუხი გავეცი, ხომ არ გვირჩევდი რაიმე ისეთ კითხვებს, რომელიც ჩვენ თვითონ უნდა დაუსვათ გასაუბრებაზე? კი, რა თქმა უნდა, არის. ან ძალიან საინტერესოა ხოლმე, როცა კომპანიაში მიდიხარ, როგორ აქვთ პროცესები აწყობილი. თუნდაც ახლა რასაც ვლაპარაკობთ, ის ფიდბექ სისტემა მომხმარებლის, ანუ აქვთ თუ არა, როგორ იღებენ საერთოდ გადაწყვეტილებებს, რა უნდა გააკეთონ, რა არ უნდა გააკეთონ, ანუ პრიორიტეტიზაციისთვის რას იყენებენ, რას ეყრდნობიან, რისერჩს აკეთებენ ბაზარზე, ანუ აქვთ თულები
ვიცნობი რომ რაღაცა გაანალიზო მოხმარებელი რომ მოიხმარს აპლიკაციას იქ რაღაცა Google Analytics-ი ან მსგავს რაღაცებს უყურებენ ანუ ზოგადად კომპანიაში რა ხედვა არის პროდუქტის განვითარების ეგ არის საინტერესო რომ იმას ვქნათ რა ანუ მოვისმინოთ ანუ შეიძლება შეუტრიალოთ იგივე კითხვები რასაც ჩვენ გვეკითხებიან ანალოგიური კითხვები დავუსვათ ზოგადად რა პროცესია და როგორ უნდა წარმოიდგინო შენი თავი ამ კომპანიაში იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე რომ ეგ რაღაც სწორი მოლოდინებით მიხვი და კომპანიაში რომ რაღაცა ოცნების კოშკები არ ქონდეს თავიდანვე დახატული რომ მივალ და რასაც მინდა იმას გავაკეთებ. ანუ რასაც მინდა ვერ გააკეთებ ახლა ესე არის რა მოცემულობა. ბიზნესი არ გააგეშვებს და ანუ არარელევანტური იქნება რა რაღაცები და ანუ ეს გადაწყვეტილებები როგორ იღება კომპანიაში და როგორ ვითარდება პროდუქტი, ეგ მაგაზე საინტერესო რა მიდგომები აქვთ თვითონ კომპანიას რა უფრო დეტალური კითხვები დავსვათ. ჩავთვალოთ რომ გავაგზავნე CV, გავიარე გასაუბრება წარმატებით და ამერიკეს მითხეს რომ მოვეწყვე სამსახურში და გავიდა რაღაცა პერიოდი. 1 წელი, 2 წელი, 3 წელი. რას ფიქრობ, როგორი არის პროდუქტ ოუნერის პროფესიის განვითარების გზები და ხო, აი რამდენი წელი უნდა ვიყო ერთ სამსახურში რომ კარგად დავაგროვო გამოცდილება და მე როგორ შეიძლება განვითარდე ესეც რო გურჩიო. ხო, გააჩნია კომპანიის მასშტაბს, რანო ეხლა პირობითად მაი საქართველოს ბანკის მაგალითზე რომ მოვიყვანო, მაგალითი რომ მოვიყვანო, ძალიან ბევრი პროდუქტ ოუნერი ვართ ახლა სხვადასხვა მიმართულებებით, mobile banki, web-ი, რაღაც iPay და მოკლედ ძალიან ესეთი მასშტაბური არის რა. საბოლოო ჯამში საიტკენ მივდივართ ჩვენ პროდუქტ ოუნერები, ერთეული პროდუქტ ოუნერები, მაგაზე ესეთი რა თქმა უნდა, კაფეო პასუხი არ არის ჩემს შემთხვევაში, მაგრამ ანუ ესეთი ხაზი შეიძლება დიდ ორგანიზაციაში წარმოვიდგინოთ, რომ შენ უკვე კონკრეტულ თიმებთან კი აღარიყო რა, პროდუქტ მენეჯერი გახდე, რომელიც უფრო მთლიანად უყურებს ამ ყველაფერს. რანო თლიანად რაღაცა ერთ ხარშავს მოკლედ საიტკენ უნდა წავიდეს ზოგადად ბანკი და არა კონკრეტული პროდუქტი რა. ამ ნაწილში შეიძლება აი მენეჯმენტში გადანაცვლება და ნუ ესე კონკრეტულად პროდუქტების მენეჯმენტშიც არ იყოს და მე უფრო სხვა რაღაც დეპარტამენტსაც შეიძლება უკვე მნიშვნელობა აღარ ჰქონდეს. ანუ ესე რაღაცა შეზღუდვები რო გინდა თუ არა ეს კარიერული გზა არსებობს, ანუ ესე არ არის რა. რაც შეეხება ესე ორგანიზაციებს რო თავი დავანებოთ, ანუ ძალიან ესეთ ხშირია ხოლმე რაღაც რო თიმი ყავს, ნუ რაღაც გაიცანიეს ხალხი, დეველოპერი, დიზაინერები, შენ შეიძლება რაღაცა იდეა გქონდეს რა და ძალიან შესაძლებელია და მარტივადაც გამოსვლადი რომ შენ ეს ხალხი შეიკრიბოთ ერთად და თქვენ დაიწყოთ რა. ხო, ანუ საშუალებას გაძლევს ეს პროფესია რომ საკუთარ ნეტვორკი გააფართოვო სხვადასხვა პროფესიის ხალხთან, ეს რაღაც დიზაინერი იქნება, დეველოპერი, ტესტერი თუ ანუ არ აქვს დიდი მნიშვნელობა რა მოკლედ. და საბოლოო ჯამში შეიძლება წახვიდეთ რომ რაღაც ეს ადამიანები შეიკრიბოთ რაღაც იდეის გარშემო და თქვენ დაიწყოთ ამ იდეის განხორციელება და აღარ იყოს რაღაც კონკრეტულად დიდ კომპანიაზე მიბმული და ნუ დიდ კომპანიას თქვენ ემუშავოთ აქ ასე ცალკე იუნიტად რა და ნუ სტარტაპის დავარქოთ ამ ყველაფერს. მოკლედ მიუახლოვდით ინტერვიუს ასასრულს და მარიამ რო გადაახვიო ეხა რამდენიმე წელი და ეხლა დღეს რო იწყებდე შენ კარიერას, რას ურჩევდი შენ თავს? არ ვაწვალებდი ჩემ თავს როგორც რაღაც თავის დროზე ვაწვალე, რომ სადაც არ ვიყავი, იქ არ მომწონდა და ნუ მოკლედ მეგონა რომ ვერასდროს ვერ ვიპოვიდი საიტკენ მინდო და წავსულიყავი. ანუ ნაკლებად ვაწვალებდი ჩემ თავს და უფრო მეტად ეს ამ ფლოუს გავყვებოდი. და რასაც ურჩევდი ალბათ ის არის რომ ანუ ეჭვი არ უნდა შეიტანო შენ თავში და რაღაცა ის სურვილებში რომ განვითარდე გარემოდან გამომდინარე, იმიტომ რომ უბრალოდ ძალიან ხშირია შემთხვევა რომ არასწორ ადგილას რო ხვდები, არასწორ შეიძლება ორგანიზაციაში რა მიდგომებიც ჰქონდეთ და ასე შემდეგ. მე დაიწყო ფიქრი რომ ეს არ მაინტერესებს რა და რეალურად მასე არ არის ხოლმე რომ შენ გაინტერესებს ეს რაღაც, უბრალოდ ის გარემო არ მოგწონს და ეს არის ძალიან ისეთი რა, ნუ რაღაც vulnerability ნაკლებად ჰქონდეს გარემოზე და ცოტა ისე განშორდან შეხედვა შეგეძლოს ხოლმე შენი თავის და ნუ მოკლედ სანკერჩა არ ჩაეფლო მოკლედ რა. სანკერჩა არა მარტო პროდუქტ ოუნერის, ზოგადად ნებისმიერი პროფესიის ადამიანისთვის. აი, გითხარი, რას ურჩევდი ჩვენს მაყურებელს, ვინც დაინტერესებულია პროდუქტ ოუნერის პოზიციით? დაახლოებით მსგავსი რჩევა მექნება, რომ აი წაღან მე მგონი რაღაც ნიჭსაც ოდნავ შევეხეთ და არ ჩათვალოთ, რომ რაღაცა ნიჭი უნდა გქონდეთ, რომ ესა თუ ის პროფესია აირჩიოთ. აი, ჩემ შემთხვევაშიც ვამბობ, რომ დიზაინისკენ ვერასდროს ვერ გავიხედებოდი, იმიტომ რომ ხატვა არ შემეძლო და ეხლა ძალიან სიამოვნებით ვიქნებოდი UX დიზაინერი და ანუ ამაზე არავის არ უთქვამს, რომ ეს შესაძლებელია.
შესაძლებელია, მოკლედ და ეს ძალიან შესაძლებელია, იმიტომ რომ ყველა ის არ გულისხმობთ რაღაცა მუსიკალური და ასე შემდეგ, ანუ ჩვენი პროფესიები რაც არის, ყველა არის ათვისებადი და აი რაღაც მაინდსეტზე უნდა, სკილების გამომუშავებაზე უნდა იმუშაო და მაგაზე არ უნდა ჩავიციკლოთ, რომ რაღაცა მე არ ხარ, ნიჭით უნდა დაიბადო და მოკლედ ან რაღაცა ჩემ ინტერესის სფერო არ არის, ანუ ინტერესი ჩემ შემთხვევაში ყველა სფეროს მიმართ ჰობი იქნება თუ რაღაც, ყოველთვის აი რაღაც გარედან არის შემოსული და ვიღაცა ადამიანებს შემოუტანიათ და ძალიან სწორია ხოლმე, რომ სწორი ადამიანები ყავდეს მაგ მიმართულებით და რაღაც დაგაჯერონ, რომ ნამდვილად ეს ყველაფერი დასწავლადი არის რა. შენიები. უღრმესი მადლობა მარია, ესეთ საინტერესო პასუხებისთვის. იმედი მაქვს, რომ ვისაც გინდოდათ პროდუქტ ოუნერობა კიდევ უფრო მოგინდათ და ვისაც საერთოდ არ გინდოდათ დღეს უკვე რაღაცა ინსპირაცია მოგეცათ. ხო. და კომენტარში დატოვეთ კითხვები პროდუქტ ოუნერშიპის გარშემო და არა მარტო და თვის ბოლოს გვექნება ლაივი, სადაც მარიამიც გვეყოლება ასევე სტუმრად პროდუქტ ოუნერებთან და სკრამ მასტერებთან ერთად. დიდი მადლობა ტერმინალს სივრცის დათმობისთვის. დიდი მადლობა. აბა, კარგად. It sound right, boy.